ვაგრძელებთ გეომეტრიის ამოცანების განხილვას. თემა იგივეა, ცხადია პრიზმა. განხილვოთ შემდეგი ამოცანა. წესიერ სამკუთხა პრიზმის ფუძის გვერდსა და მის პირდაპირ მდებარე ციბოს შუა წერტილზე გამავალი სიბრტყე ფუძესთან ქმნის 45 გრადუსიან კუთხეს. ფუძის გვერდია L. იპოვეთ პრიზმის გვერდითი ზედაპირი და მოცულობა. მოცემულია წესიერი სამკუთხა პრიზმა, იცით რომ ეს არის მარტი კუთხა, მარტი პრიზმა, რომლის ფუძეები არის წესიერი სამკუთხედები, ესე იგი ტოლფერდა სამკუთხედები. AB უდრის BC-ს, უდრის AC-სა და უდრის L-ს, ხოლო გვერდითი წახნაგები არიან მართკუთხედები. ხო, ეხლა გავლებულია კვეთა AC-სა და M წერტილს შორის, AC გვერდსა და M წერტილზე. და კუთხე არის ამ კვეთას, ამ სიბრტყესა და ფუძეს შორის, კუთხე არის ფუძის სიბრტყესთან, არის 45 გრადუსი. ახლა ჩვენ სწორედ ნახავთ, რომელია ეს კუთხე. თუმცა მოცემულებაში უკვე წერია. ფუძის გვერდია L. გავავლოთ, განვიხილოთ სამკუთხედი CMB და AMB. ორივე სამკუთხედი მართკუთხა. MB მართობია ფუძის სიბრტყეს. საერთო აქვთ AB გვერდი, AB კათეთი. მეორე კათეთი CB და AB ტოლია ერთმანეთის, რადგან ეს სამკუთხედი ABC ტოლ გვერდია. მივიღებთ, რომ ერთი მართკუთხა სამკუთხედის ორი კათეთი შესაბამისად ტოლია მეორე მართკუთხა სამკუთხედის ორი კათეთის. ასეთი მართკუთხა სამკუთხედები ერთმანეთის ტოლია და AM უდრის CM-ს. ეხლა ესე იგი სამკუთხედი AMC არის ტოლფერდა. გავავლოთ MC მართობია MK მართობია AC-ს. რადგან MK არის ტოლფერდა სამკუთხედის სიმაღლე, ამიტომ ის წარმოადგენს მედიანასაც, ესე იგი AK უდრის CK-ს. და კაწერტილი შევერთოთ B წერტილს. ცხადია, რა კი AK უდრის CK-ს, AB წარმოადგენს ABC სამკუთხედის მედიანას. მაგრამ რადგან ეს სამკუთხედი ტოლგვერდაა, მაშინ KB წარმოადგენს სიმაღლეს. ამიტომ მივიღეთ, რომ AMC და ABC სიბრტყეების თანაკვეთის AC წერტილზე აღებულია კაწერტილი და ამ წერტილიდან ამ სიბრტყეებში გავლებულია მართობა. სწორედ კუთხე ამ ორ სიბრტყეს შორის ტოლია AMKB კუთხის. ეს არის სწორედ აქ დაწერილი MK მართობია AC-ს, BK მართობია AC-ს და კუთხე MKB უდრის 45 გრადუსს. ამ შელობის შემდეგ იქნა ეს ჩაწერილი აქ მოცემულობაში. ეხლა BK ტოლგვერდა სამკუთხედის სიმაღლე. ამიტომ BK-ს ვიცით, ფორმულა ტოლია გვერდი ფესვის სამზე გამრავლებული შეფარდებული ორთ. განვიხილოთ სამკუთხედი MBK. MB უდრის BK-ს, KB-ს, ტანგეს 45 გრადუსს. მოპირდაპირე კუთხის ტანგესზე კათეთი უდრის კათეთს, გამრავლებულს მოპირდაპირე კუთხის ტანგეს. მაგრამ ტანგეს 45 გრადუსი ერთის ტოლია, ამიტომ უდრის BK-ს და უდრის L ფესვის სამიდან შეფარდებული ორთან. ესე იგი MB ტოლია 2B MB ტოლია L ფესვის სამი შეფარდებული ორთან. ცხადია, ეს დაცვა შეიძლება სხვანაირადაც გავუკეთებია, იმიტომ სამკუთხედი KBM არის მართკუთხა სამკუთხედი, ტოლ ერთი კუთხე 45 გრადუსია, მეორე კუთხე 45 გრადუსია და BK ტოლია იქნებოდა, ცხადია ტოლფერდა და BK ტოლი იქნებოდა BM-ის, ის რაც მივიღეთ აქ. BK და BM ერთმანეთის ტოლია. ზეგულო ამ ასადაც დაგვეწერა, ამის გამო დაგვეწერა ეს ტოლობა, მაგრამ აქ 45 გრადუსის გარდა შეიძლება მოცემული იყოს ნებისმიერი სხვა კუთხე და მაშინ ცხადია სამკუთხედი ტოლფერდა არ გამოდის და მაშინ უნდა გამოგვეყენებია ეს მეთოდი და მე სწორედ ამიტომ გამოვიყენე ეს მეთოდი, რომ თქვენთვის კერძო შემთხვევა არ ყოფილიყო განხილვა. ცხადია BC პირველი M წერტილი წარმოადგენს B
C პირველი სხვა წერტილს, B C პირველი უდრის M 2MB-ს და უდრის L PSV 3-დან. ნუ აქ მოცემულობაში უნდა დაამატოთ, რომ M წერტილი სხვა წერტილი, ესე C1M უდრის BM-ს, რომელიც გამორჩენილია. ესე იგი, სიმაღლე გვერდით იცება, ტოლია ყოფილა L PSV 3-ისა. ესე იგი, ყველა გვერდით იცება ამის ტოლია, და ამის ტოლია პრიზმის სიმაღლეც. ეს გვერდითი უდრის პერიმეტრი ფუძის გამრავლებული H. პერიმეტრი ფუძის არის 3L, H-ი L PSV 3 და იქნება 3L კვადრატ PSV 3. V არის S ფუძის გამრავლებული H-ზე, ფუძის ფართობი და სიმაღლის ნამარხი, ფუძის ფართობი იქნება L კვადრატ PSV 3 შეფარდებული 4-დან, გამრავლებული L PSV 3-დან იქნება 3L კვადრატ შეფარდებული 4. ამრიგად გამოთვლილი იქნა მოცემული პრიზმის გვერდითი ზედაპირი და მოცულობა. განვიხილოთ შემდეგი ამოცანა. გამოთვალეთ მარტი ოთხკუთხა პრიზმის მოცულობა, თუ მისი სიმაღლეა H-ი, პრიზმების დიაგონალები ფუძის სიბრტყესთან ადგენენ α და β კუთხეებს, ხოლო ფუძის დიაგონალებს შორის კუთხე გამოსტა. ესე იგი, მოცემულია მარტი ოთხკუთხა პრიზმი. ეს ნიშნავს, რომ პრიზმა მარტია და პრიზმის ფუძეები აწარმოადგენენ ნებისმიერ ამოზნექილ ოთხკუთხედს. აქ არ არის წესიერი პრიზმა, ამიტომ არც ეს ოთხკუთხედი არის წესიერი. პრიზმის ეს მარტი ოთხკუთხა პრიზმა ABC ნებისმიერი ამოზნექილი ოთხკუთხედი. ეხლა B პირველი D ფუძის სიბრტყესთან ადგენს და C პირველი A ფუძის სიბრტყესთან ადგენს α და β კუთხეებს. ეხლა C პირველი A ფუძის სიბრტყისადმი არის დახრილი. C პირველი ფუძის სიბრტყისადმი არის მარტივი. ამიტომ ამ დახრილსა და ფუძის სიბრტყეს შორის კუთხე ტოლია C პირველი AC-ს და ეს იყოს α-ს ტოლი. მოცემულობაში გვეწერია, რომ ეს არის α-ს ტოლი. ანალოგიურად B პირველი DB ტოლია β-ს. ნუ ეს სიმაღლე არის H-ის ტოლი და კუთხე AOD მახვილი კუთხე ფუძის დიაგონალებს შორის ტოლია გამას. კუთხე AOD ტოლია გამას. უნდა იპოვოთ V. განვიხილოთ სამკუთხედი ACCB. ეს სამკუთხედი მართკუთხა. ამიტომ AC უდრის CC პირველი გამრავლებული ტანგენს α-ს. CC პირველი H-ი ამოცემულობის თანახმად სიმაღლეები არიან და H-ი AC უდრის CC პირველი გამრავლებული კოტანგენს α-ს. იმდენ კათეტი უდრის მეორე კათეტს გამრავლებულს მიმდებარე კუთხის კოტანგენს. H-ი კოტანგენს α. BD-ც ანალოგიურად სამკუთხედი, განვიხილოთ სამკუთხედი BD პირველი. BD უდრის BB პირველი გამრავლებული მიმდებარე კუთხის კოტანგენს. CC პირველი, აი აქ ტანგენსის მაგალითად უნდა ეწეროს კოტანგენსები, აი კოტანგენსი აქ წერია საბოლოოდ, აქეთ კოტანგენსები უნდა ეწეროს, ექნება H კოტანგენს B. ნუ მაშინ ფუძის ფართობი, ნებისმიერ ოთხკუთხედის ფართობი ჩვენ ვიცით, ტოლია მის ერთი მეორედი დიაგონალების ნამრავლი გამრავლებული მათ შორის კუთხის სინუსი. ესე იგი, ერთი მეორედი AC გამრავლებული PD-ზე სინუს გამა. ეს არის ერთი მეორედი H კვადრატ კოტანგენს α კოტანგენს β სინუს გამას. კიდევ ერთხელ ვიმეორე, რომ აქ სწორად არის ბოლოში მითითებული და აქ უნდა იყოს კოტანგენს β. ნუ მაშინ V იქნება S ფუძის გამრავლებული სიმაღლეზე H-ზე და იქნება ერთი მეორედი H კუბ კოტანგენს α კოტანგენს β სინუს გამა. ნუ ამით გამოთვალეთ მოცემული მარტი პრიზმის მოცულობა. ეხლა შემდეგი ამოცანაზე გადავიდეთ. მარტი სამკუთხა პრიზმის ფუძე წარმოადგენს ტოლფერდა ABC სამკუთხედს. აქაც ტოლფერდას, ესე წესიერი პრიზმა არ არის, იმიტომ მარტი სამკუთხა პრიზმა, მაგრამ მისი ფუძე წარმოადგენს ტოლფერდა სამკუთხედს. AB, რომელშიც AB უდრის B
BC-ს და უდრის A-ს. ხოლო ალფა კუთხე, ხოლო A კუთხე ტოლია ალფას. აქ ალფა კი არა, A კუთხე. აი A კუთხე BAC, იგივე A კუთხე და მომწენის პირობაში გაასწორეთ A კუთხე ტოლია ალფას. ისე კუთხე BAC მოცემულობაში სწორად წერია ტოლია ალფას. AC გვერდზე გავლებულია სიბრტყე, რომელიც ფუძესთან ქმნის φ π-π ნახევარ კუთხეს. იპოვეთ კვეთის ფართობი, თუ ცნობილია რომ კვეთაში მიიღება სამკუთხედი. ხარაფურის მითითებული სამკუთხედი თუ აქ დიდი კუთხე გვექნებოდა, მაშინ ეს კვეთა გადაკვეთდა ზედა სიბრტყეს და კვეთაში მიიღებოდა მაშინ ტრაპეცია. ეს ცოტა სხვა მოცანა იქნებოდა, თქვენ ასეთ ამოცანასაც შეხვდებით. ესე იგი მოცემულია მართის სამკუთხედი პრიზმა AB უდრის BC-ს უდრის A-ს, კუთხე BAC უდრის ალფას, კიდევ მეორე რომ აქ უნდა იყოს A კუთხე, BAC უდრის ალფას, და ახლა უნდა ეს კუთხე კვეთ გავლებულია კვეთა რაღაც წერტილზე და ფუძის გვერდზე და ეს კუთხე ქმნის φ კუთხეს. ჩვენ წინ ამოცანაში დაახლოებით იგივე ამოცანა ქონდა, მაგრამ 45 გრადუსი იყო. გავალოთ განვიხილოთ სამკუთხედი AM და MB და MBC. ნუ ეს სამკუთხედები როგორც წინაზე ვნახეთ, ერთმანეთის ტოლია, AM უდრის MC-ს და ეს სამკუთხედი ტოლფერდა. გავალოთ BK მარტობია AC-სი, ეს წარმოადგენს როგორც სიმაღლის ისე მედიანას, ასევე P მაშინ იქნება MK მარტობია AC-სი გავალოთ, ეს იქნება სიმაღლე და მედიანა, ასევე B-ს თუ შევუერთებთ გაწერტილს, ეს იქნება სიმაღლე და მედიანა. ესე იგი კუთხე ამ ორ სიბრტყეს შორის ტოლია MKB-ს. ესე კუთხე MKB უდრის კვეთას. სამკუთხედი ACB და BAC უდრის კუთხე BAC უდრის კუთხე BC-სა და უდრის ალფას. და კუთხე ABC უდრის 180 გრადუსი მინუს 2 ალფა. სინუსების თეორემის თანახმად AC შეფარდებული სინუს კუთხე B-სთან, აი 180 გრადუსი მინუს 2 ალფას და უდრის BC შეფარდებული მოპირდაპირე კუთხის სინუსთან, სინუს ალფას. ნუ ეს იგივე სინუს 2 ალფა, AC შეფარდებული სინუს 2 ალფას და უდრის A შეფარდებული სინუს ალფასთან. აქედან AC უდრის BC არის AC უდრის BC ვიცით არის A-ს ტოლი პერდი A სინუს 2 ალფა BC A სინუს 2 ალფა შეფარდებული სინუს ალფასთან. ნუ თუ სინუს 2 ალფას წარმოადგენთ 2 სინ ალფა სინუს ალფა კოსინუს ალფა, 2 სინუს ალფა კოსინუს ალფა, ქვემოთ სინუს ალფაზე შეიკვეცება და მივიღებ 2A კოსინუს ალფას. ახლა სამკუთხედი BAK-დან. ესე იგი ჩვენ ვიპოვეთ რა? ჩვენ ვიპოვეთ AC გვერდი. ეს დავიმახსოვროთ, AC არის 2A კოსინუს ალფა. ახლა სამკუთხედი BAK-დან. BK უდრის AB სამკუთხედი BAK-დან. სამკუთხედი BK BAK-დან. აი ეს ყველა მქონდა სამკუთხედი და BK უდრის AB, ეს ჰიპოთენუზა, ეს სიმაღლეა BK, AB სინუს ალფა. და ეს იქნება AB არის A-ს ტოლი, A სინუს ალფა. მეორე სამკუთხედი BMK-დან BK უდრის MK კოსინუს φ. BK უდრის MK-ს გამრავლებულს მიმდებარე კუთხის კოსინუსზე. კათეთი უდრის ჰიპოთენუზას გამრავლებულს მიმდებარე კუთხის კოსინუსს. და იქნება MK კოსინუს φ უდრის აი BK კიდე არის A სინუს ალფას. და აქედან MK უდრის
a sinus alpha შეფარდებული cosинus phi. ესე იგი S-ი AM CS-ი უდრის 1/2-დი AC გამრავლებული MK-ზე 1/2-დი AC ჩვენ წინა სლაიდზე გვაქვს 1/2-დი 2-ა cosинus alpha თოი გამრავლებული a sinus alpha შეფარდებული cosинus alpha-სთან. 1/2-დი 2 cosинus alpha sinus alpha არის sinus 2 alpha შეფარდებული cosинus phi-სთან. ესე იგი პასუხი ფართობი ამ კვეთის არის 1/2-დი a კვადრატ sinus 2 alpha შეფარდებული cosинus alpha. მაგრამ ეს ამოცანა ჩვენ შეგვეძლო ამოგვეხსნა სხვა გზითაც. ჩვენ ვიცით, რომ ორთოგონალური გეგმების ფართობი, კუთხე MBK უდრის phi-ს. MBK კი არა, MBK მარტი. MKB უდრის phi-ს. კუთხე ABC უდრის 180 გრადუსი მინუს 2 alpha. ეს ABC-ი პუძის ფართობი უდრის 1/2-დი AB გამრავლებული BC-ზე sinus 180 გრადუსი მინუს 2 alpha. ჩვენ ვიცით, რომ სამკუთხედის ფართობი უდრის 1/2-დი გვერდების ნამრავლი მათ შორის კუთხის sinus. ეს იქნება 1/2-დი a კვადრატ sinus 2 alpha. მაშინ ორთოგონალური გეგმების ფართობი ეს ABC-ის ფართობი უდრის S-ი AMC-ს გამრავლებული მათ შორის კუთხის cosинus. ეს თეორემა გვაქვს ჩვენ ასწავლი. S-ი ABC უდრის S-ი AMC გაყოფილი გამრავლებული cosинus phi-ზე. კიდევ აქ ვიმეორებ, რომ აქ უნდა იყოს MKB კუთხე MKB. არის phi-ს თორე, აი შემოხაზული ეს თორე phi. აქედან S AMC უდრის S ABC შეფარდებული cosинus phi-სთან. მივიღეთ იგივე პასუხს 1/2-დი a კვადრატ sinus 2 alpha cosинus phi-ზე. ცხადია, ასე ამოცანის ამოცნა გასაგებით ადვილია, მაგრამ უნდა გვახსოვდეს ორთოგონალური გეგმების ფართობის გამოსახული ფორმა. და გადავიდეთ კიდევ ერთ ამოცანას. ეს საკმაოდ რთული ამოცანა და ამიტომ ძალიან ყურადღებით მოусმინეთ და შეეცადეთ თქვენ თვითონ გაარჩიოთ ამოცანა. მარტი პრიზმის ფუძეს წარმოადგენს ტრაპეცი, რომლის ფერდები ერთმანეთის ტოლი. ტოლფერდა ტრაპეცია A, B, C, D, A პირველი, B პირველი, C პირველი, D. ეს ტოლფერდა ტრაპეციებია, მარტი პრიზმაა, და რაც შეეხება ფუძეები მარტი ტოლფერდა ტრაპეციებია, ხოლო გვერდითი წახნაგები მართკუთხედებია. ტრაპეციის ფუძეები ტოლია A-ს და B-ს. და ამეთია B-ს, ესე იგი დიდი ფუძე A-ს ტოლია, პატარა ფუძე ტოლია B-ს. ხოლო მახვილი კუთხე ალფას ტოლია, ესე იგი A წვეროსთან მდებარე კუთხე და D წვეროსთან მდებარე კუთხე ალფას ტოლია. ზედა ტრაპეციის პრიზმის ზედა ფუძის დიდ ფუძეზე, აი ამ ზედა ტრაპეციის დიდ ფუძეზე აპირულ დეზე და ქვედა ტრაპეციის მცირე ფუძეზე გავლებულია სიბრტყე. აი ამ ორი პარალელური სიბრტყეა და ამ პარალელური წრეა და გავლებულია სიბრტყე A პირველი, B, C, D პირველი, რომელიც პრიზმის ქვედა ფუძესთან ადგენს ბეტა კუთხეს. ვიპოვოთ პრიზმის მოცულობა. ესე იგი მოცემულია მარტი პრიზმა AB უდრის ფუძე არის ABCD ტრაპეცია, AB უდრის A-ს, BC უდრის B-ს. BAD უდრის CDA-ს და უდრის ალფას, CK მარტობია A პირველი, D პირველის. ნუ ამას გავავლებ. აი ეს კარტი მოცემული, რომელსაც ახლა დავასაბუთებ და გუნდა გამოვიცნო, რომელია ეს ბეტა კუთხე. გავავლოთ CK მარტობია A პირველი, D პირველის, რაც მე მოცემულობაში მაქვს. მაშინ CK მარტობი იქნება BC-ს. რატომ? ეს წრეები A პირველი, D პირველი და BC ერთმანეთის პარალელურია. A პირველი, D პირველი პარალელურია AD-ს, AD პარალელურია AC-ს. ამიტომ A პირველი, D პირველი პარალელურია BC-ს და ცხადია, თუ ერთი პარალელური წრისადმი გავავლებ მართობს, მაშინ ის მართობი იქნება მეორე წრის. შემდეგ K წერტილიდან გავავლოთ
კ-ელი მარტობია ად-ს. რადგან A პირველი, D პირველი, D-ა სიბრტყე მარტობია ფუძის სიბრტყის, მარტი პრიზმა გვაქვს A, B, C, D-ი, ამიტომ K პირველი, E პირველი, რომელიც მარტობია ამ სიბრტყების თანაკვეთის წერტილის, მარტობი იქნება მთელი სიბრტყის. ესე იგი, K-ელი მარტობი იქნება A, B, C, D-ს. ესე იგი, რა მივიღეთ, რომ K-ზე დახრილია ფუძის სიბრტყისადმი, C-ელი მისი გეგმილი. K-ზე მარტობია P პირველი, C-ი, B-C-ი, მაშინ სამი მარტობის თეორემის თანახმად L-C-ც მარტობი იქნება B-C-ს. და მივიღებთ, რომ აი ამ სიბრტყეების თანაკვეთის თუ B-C-მა L-C მარტობია B-C-ში, მაშინ L-C მარტობი იქნება AB-ს. L-C იქნება მარტობი AB-ს. ნუ იმიტომ ორი პარალელური წრეები. ესე იგი, რა მივიღეთ აქ? მივიღეთ, რომ ამ ორი სიბრტყის, აი ამ სიბრტყის A, B, C, D პირველი და A, B, C, D სიბრტყეების თანაკვეთის ტრფეზე აღებულია C წერტილი და გავლებულია B-C-ს მიმართ მარტობი C-ელი მარტობია B-C-ი, K-ც მარტობია B-C-ს. ესე იგი, ეს კუთხე K-C-ელი ორი გაყოფილება B და C. ეს არის კუთხის განმარტება ორ სიბრტყეს შორის. თანაკვეთის ტრფეზე აღებულია C წერტილი და გავლებულია ამ სიბრტყეებში მარტობები. რადგან ABCD ტრაპეცია თვალფერდა, ვიცით ეს ფორმულა C-ელი ფუძეზე დაშვებული, C წერტილთან ფუძეზე დაშვებული მარტობია, L-J უდრის AB-ს დაკრებული B-C გაყოფილი 2-ს. იქნება A-B შეფარდებული 2-დან. განვიხილოთ სამკუთხედი CLD. CLD, აი ეს. ეს სამკუთხედი მართკუთხაა, LC მარტობია AD-ს. ამიტომ LC უდრის LD-ს მეორე კატეთს გამრავლებულს მოპირდაპირე კუთხის ტანგეზე. ეს კუთხე კი ალფაა, ტანგეს ალფას. ეს იქნება A + B შეფარდებული 2-თან გამრავლებული ტანგეს ალფას. მაშინ ფუძის მარტობია. ფუძეების ნახევარჯამი გამრავლებული სიმაღლეზე CL-ზე და იქნება A + B შეფარდებული 2-თან გამრავლებული A - B შეფარდებული 2-თან ტანგეს ალფა. აი ეს სიმაღლე და იქნება A² - B² შეფარდებული 4-თან ტანგეს ალფა. განვიხილოთ ესე ფუძის მარტობი გასაგები. განვიხილოთ სამკუთხედი CKL. CLK აი ეს კუთხე, როგორც ნახეთ, არის 90 გრადუსის, KC უდრის CL-ს, KC უდრის CL-ს, ამ მართკუთხა სამკუთხედიდან KC უდრის CL-ს, გამრავლებულს ტანგეს ბეტას. KL მოდიშ. KL უდრის CL-ს, KT უდრის მეორე კაცებს გამრავლებულს მოპირდაპირე კუთხის ტანგეს. ეს იქნება CL ვიცით. რისი ტოლიც არის A + B შეფარდებული 2-თან ტანგეს ალფა, A + B შეფარდებული 2-თან ტანგეს ალფა, ტანგეს B. რა კი KL, მაგრამ KL წარმოადგენს სიმაღლეს. პრიზმის ერთი ფუძიდან მეორე ფუძეზე დაშვებული მარტობია, წარმოადგენს სიმაღლეს. ესე იგი, A-ში უდრის KL არის აი ეს. A - B შეფარდებული 2-თან ტანგეს ალფა, ტანგეს B. ესე იგი, V ამ პრიზმის მოცულობა ტოლია S ფუძე გამრავლებული KL-ზე. S ფუძე არის A² - B² შეფარდებული 4-თან ტანგენს ალფა გამრავლებული A - B შეფარდებული 2-თან ტანგენს ალფა ტანგენს B. მივიღებთ A - B² გამრავლებული A - B-ზე შეფარდებული 8-თან გამრავლებული ტანგენს კვადრატ ალფა ტანგენს კვადრატ ბეტა. ამით მე დღეს დავამთავრე პრიზმის შესახებ
ამოცანების განხილვა. ეს ბოლო ამოცანა საკმარისად რთული ამოცანა, იმიტომ რომ აქ კუთხეების განაცვლება არის საკმარისად ნელი და დააკვირდით ამ ამოცანას და თქვენ თვითონ გადაწერთ და შეეცადოთ დამოუკიდებლად ამოხსნათ ამის შემდეგ. შემდეგ მეცადინებებზე ჩვენ განვიხილავთ პრიზმის კერძო შემთხვევას, ეს არის პარალელეპიპედი და ამოხსნით ამოცანებს პარალელეპიპედების შესახებ.